ჰოი და ნანა, ოჰოი ნანა, გარაჰათდა ეს ქვეყანა, დაიკეტა რესტორნები, დარბაზები, ბუმიც, პლაზაც, დედაშვილი დაუბრუნდა ცოლს ქმარი და ქმარს კი ცოლი, რძალ დედამთილს ერთად ყოფნი თავზე აზდით ბოლი, დაწყრიალდა სახლები და დასუფთავდა ეს ზოკარი, ხელებს იბას დიდი პაწაი, ბერი, გენჯი, კალი, კაცი, რა ყოფილა ეს კორონა, ხელოვნების შემოქმედი, ზოგი მღერის, ზოგი ლექსობს, ზოგიც გახდა ქველმოქმედი. სოფელმა კი დიდ მედურად გადაშალა გული მთელი, ქალაქელებს გადმოსახა, არ გინდოდათ რძე და ყველი? დავიბრუნე კლავ დიდება ამ კორონამ დამდო ფასი, მოდით ერთად ვთიბოთ, ფოცხოთ, ერთად შევსვათ სავსე თასი. დავშაქრდი და დავგემრელდი, მათვის ვინც კი დამცინაო, ჰალვაც ვარ და ფუტკრის თაფლიც, კორონასი ვაქცინაო. მე რა ვთქვა, არ ყოფილა კორონამ თლად მავნებელი, ამიტომაც არის ხალხო ზოგი ჭირი მარგებელი. ირმა კეკელიძეს ძალიან დიდი მადლობა, ლექსის ავტორს ბევრი ვიხალისე.